მაიკ პომპეოს ვიზიტი დასრულებულია, რა გზავნილი მიიღო საქართველოს ამერიკის შეერთებული შტატებისგან. მაიკ პომპეოს ვიზიტი და სახელმწიფო დეპარტამენტის განცხადება. ჩვენ მხარს უჭერთ ოპოზიციის ბრძოლას პარლამენტის შიგნიდან ცვლილებებისთვის და არაკვლავ ბოიკოტს. ისინი ვერ ჩაერევიან ჩვენი ქვეყნის საშინაო საქმეებში. გარკვეული გზაობა პარლამენტის შესვლასთან დაკავშირებით კონკრეტულ პოლიტიკოსებს აქვს. რა გავლენა ექნება სტრატეგიული პარტნიორის გზავნილებს საქართველოს შიდა პოლიტიკურ პროცესებზე. საღამოშვიდობისა ვიწყებთ დღის ქრონიკას რუსა შელიასთან ერთად. ისტორიული დღე ქვეყნისთვის ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივნის ვიზიტი საქართველოში დასრულებულია. მაიკ პომპეო ქვეყნის ოფიციალურ პირებს დახურულ კარს მიღმა შეხვდა. სახელმწიფო მდივანს არ უსაუბრია შეხვედრის დეტალებზე მედიასთან. ოფიციალური დღის წესრიგის მიხედვით თბილისში არც იყო დაგეგმილი შეხვედრა მედიასთან. აღსანიშნავია, რომ პრესკონფერენცია მაიკ პომპეოს არ გაუმართავს არც პარიზში ემანუელ მაკრონთან შეხვედრის შემდეგ და არც თურქეთში, საიდანაც ის თბილისს ესტუმრა. რა ითქვა დახურულ კარს მიღმა შეხვედრებზე და რა იყო სახელმწიფო მდივნის მთავარი გზავნილი დღეს, ამ თემაზე ვიწყებთ საუბარს ამერიკის შეერთებულ შტატებში საქართველოს ელჩთან დავით ბაქრაძესთან ერთად. საღამოშვიდობისა, ბატონ დავით, დიდი მადლობა, რომ იღებთ გადაცემაში მონაწილეობას. მოგესალმებით, მადლობა მოწვევისთვის. ძალიან მნიშვნელოვანი დღეა მართლაც ქვეყნისთვის. ვუმასპინძლეთ საქართველოს მთავარი სტრატეგიული სახელმწიფოს უმაღლესი რანგის ოფიციალურ პირს. თქვენ პრემიერ-მინისტр გიორგი გახარიასთან მაიკ პომპეოს შეხვედრის დასრულების შემდეგ აღნიშნეთ, რომ ეს იყო ძლიერი მტკიცე სტრატეგიული პარტნიორების შეხვედრა, რომელმაც დაასახა გეგმები მომავალი წლების განმავლობაში ამ ორმხრივი ურთიერთობების შემდგომი გაღრმავებისთვის. თუ შეგვიძლია საუბარი ამ შეხვედრის უფრო მეტ დეტალზე, რა კონკრეტული გზავნილი მიიღო დღეს ქვეყანამ სახელმწიფო მდივნისგან და რა ითქვა თანამშრომლობის მომავალ გეგმებთან დაკავშირებით დახურულ კარს მიღმა, რისი თქმა შეგვიძლია ამ შეხვედრების შემდეგ? პირველ რიგში რაც მინდა აღვნიშნო არის ის, რომ ეს არის ვიზიტი, რომლის შემდეგაც ჩვენ შეგვიძლია დარწმუნებით ვთქვათ, რომ ხვალ ჩვენი მოქალაქეებისთვის, ჩვენი ქვეყნისთვის იქნება უფრო მშვიდი, უფრო სტაბილური, უკეთესი დღე. გამომდინარე იქიდან, რომ ჩვენი მთავარი სტრატეგიული პარტნიორი სახელმწიფო მდივანი იმყოფებოდა საქართველოში, რაც თავისთავად ამ ვიზიტით რეგიონული კონტექსტის გათვალისწინებით იყო გზავნილი მტკიცე მხარდაჭერისა. ჩვენ ვართ სტრატეგიული პარტნიორები, ჩვენ ვართ მტკიცე სტრატეგიული პარტნიორები ყველა მიმართულებით. კიდევ ერთხელ გამოჩნდა, რომ არ არის საკითხი, სადაც არ გვაქვს სრული თანხმედრა. ეს შეეხება თავდაცვისა და უსაფრთხოების სფეროს, ეკონომიკურ, სავაჭრო, ქვეყნის დემოკრატიული განვითარების სფეროს. ჩვენ ვიღეთ მტკიცე გზავნილი საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის მხარდასაჭერად. მტკიცე გზავნილი ქვეყნის ევროატლანტიკური ინტეგრაციის მხარდასაჭერად. ჩვენთვის რეგიონში მიმდინარე მოვლენების გათვალისწინებით ძალიან მნიშვნელოვანია საქართველოს და ამერიკის ერთობლივი როლი, რომ რეგიონი სტაბილურად და მშვიდად განვითარდეს. ამისთვის აუცილებელია პირველ რიგში საქართველოს ქვეყნის სტაბილური განვითარება. ჩვენ ვნახეთ, რომ საქართველოს შეუძლია უფრო მეტი როლი ითამაშოს და ამერიკის შეერთებული შტატებისთვის აქტუალური მნიშვნელოვანია რეგიონის სტრატეგიულ ინტერესშია რეგიონის მშვიდი განვითარება, სადაც საქართველო ითამაშებს უფრო მეტ როლს. ჩვენ ერთმანეთთან გვაკავშირებს თავდაცვისა და უსაფრთხოების სფეროში მტკიცე თანამშრომლობა, მაგრამ დამატებით რა თქმა უნდა შავი ზღვის აუზის ფარგლებში, შავი ზღვის უსაფრთხოების ფარგლებში თანამშრომლობა. ჩვენი არსებული საქართველოს თავდაცვითი მზაობის პროგრამის შემდგომი გაღრმავება, ეს იქნება საკითხები, რაზეც მომავალი წლების განმავლობაში ჩვენ გავაგრძელებთ, რომ ვიმუშაოთ. ეკონომიკური და სავაჭრო მიმართულებები არის პრიორიტეტი ჩვენთვის, გამომდინარე იქიდან, რომ რა რეალობად შექმნა კოვიდის ვირუსმა, რა რეალობად შექმნა აქედან გამომდინარე ეკონომიკურმა პრობლემებმა მთელ მსოფლიოში. ჩვენთვის მნიშვნელოვანია ამერიკის კერძო ბიზნესის მეტი აქტიურობა საქართველოში და ეს ერთ-ერთი მნიშვნელოვანი საკითხი იყო. რა თქმა უნდა,
დიახ, გისმენთ. ის საკვანძო საკითხები, რაზეც ახლა თქვენი საუბრეთ, მართლაც კიდევ ერთხელ მიანიშნებს, რამდენად მნიშვნელოვანია რეგიონში არსებული მოცემულობიდან გამომდინარე, საქართველოსა და ამერიკის შეერთებულ შტატებს ჰქონდეთ საერთო სამოქმედო სტრატეგია. თქვენ ასევე გუშინ განაცხადეთ, რომ 4 წლის წინ ამერიკის შეერთებული შტატების ყოველწლიური დახმარება 87 მილიონი იყო და დღეს ეს რიცხვი არის 122 მილიონი დოლარი. ფინანსური დახმარების გარდა ბუნებრივია სენატის ეს გადაწყვეტილება მოიცავს ძალიან მნიშვნელოვან პოლიტიკურ გზავნილსა და მხარდაჭერას, თუმცა აქვე მინდა კითხოთ. არსებობს თუ არა რეკომენდაციები, რომლის შესრულების ვალდებულებასაც იღებს ურთიერთობის ამ უმაღლესი წერტილიდან საქართველოს და თუ ისაუბრა ამ რეკომენდაციებზე დღეს სახელმწიფო მდივანმა გამართულ შეხვედრებზე? ესეთ ვალდებულებები აქ ვფიქრობ, რომ არ არის რელევანტური სიტყვა, გამომდინარე იქიდან, რომ კიდევ ერთხელ გავიმეორებ, ამ შეხვედრამ კიდევ ერთხელ დაადასტურა, რომ ჩვენ სტრატეგიულ პარტნიორობაში ყველა საკითხთან მიმართებაში ჩვენი პრიორიტეტები, ჩვენი მიდგომები არის აბსოლუტურ თანხმედრაში. ჩვენთვის მნიშვნელოვანია, როგორც ვისაუბრეთ თავდაცვისა და ეკონომიკის მიმართულებაზე, ჩვენთვის მნიშვნელოვანია ის დემოკრატიული რეფორმები, რომელიც მოაქვს ამერიკის მხარდაჭერა საქართველოში. ამ რეფორმებს პირველ რიგში საქართველოს მთავრობა ახორციელებს სწორედ მისი მოქალაქეებისთვის, გასულმა წელმა, გასულმა წლებმა, მიღებულმა ცვლილებებმა, რამდენიმე ტალღა სასამართლო რეფორმისა, საარჩევნო რეფორმამ, საკონსტიტუციო რეფორმებმა თავისთავად ამან აჩვენა ამერიკის შეერთებულ შტატებს, რომ სწორედ მისი მხარდაჭერით და დახმარებით საქართველოს იქცა რეგიონში და უფრო ფართოდაც ლიდერად, რომელიც აჩვენებს კარგ მაგალითს, რომ ამერიკის მხარდაჭერას, ჩვენ შემთხვევაში რა თქმა უნდა ევროკავშირის მხარდაჭერასაც, ამ ერთობლივ ძალისხმევას მოაქვს შედეგი საქართველოს მოქალაქეებისთვის, მოაქვს უკეთესი ხვალინდელი დღე, ჩვენ უზრუნველყავით უკეთესი გარემო წინა საარჩევნო პერიოდში, არჩევნები შედგა, შესაბამისად ჩვენ ეს ურთიერთობები, რომელიც მუდმივად აღმავალი იყო ამ ვიზიტმა, კიდევ აჩვენა, კიდევ ერთხელ აჩვენა, რომ კიდევ უფრო გაღრმავდება მომავალი წლების განმავლობაში. სწორედ ამ თემასაც რომ შევეხოთ არჩევნებს, ჩატარებულ არჩევნებს დღეს მაიკ პომპეოს ვიზიტის პარალელურად ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო დეპარტამენტში საქართველოს საკითხზე სპეციალური ბრიფინგი გაიმართა, სადაც საქართველოში ჩატარებულ არჩევნებზეც ისაუბრეს და ძალიან მნიშვნელოვანი მოწოდება გაჟღერდა ამ ბრიფინგზე და მინდა ეს ციტატა წაგიკითხოთ, მხარს ვუჭერთ ოპოზიციის ბრძოლას პარლამენტის შიგნით და არა ბოიკოტს. ჩვენ უკვე ვისაუბრეთ, რამდენად მნიშვნელოვანი გზავნილები მიიღო დღეს ქვეყანამ, თუმცა სახელმწიფო დეპარტამენტის ეს განცხადება რა გზავნილია კონკრეტულად ოპოზიციისთვის, რომელსაც არ შეხვდა დღეს სახელმწიფო მდივანი, მიუხედავად იმისა, რომ ამის სურვილი წინასწარმად გამოთქვეს, ჰქონდა ამის სურვილი ოპოზიციურ პარტიებს. და აქვე მინდა კითხოთ, რადგან დროში ვართ შეზღუდულები, ფაქტი, რომ სახელმწიფო მდივანი მისი ვიზიტის ფარგლებში არ ხვდება ოპოზიციას და ვიცით, რომ ეს შეხვედრა ჩაინიშნა მის მოადგილესთან, ფილიპ რიკერთან. არის თუ არა კიდევ ერთი დადასტურება იმისა, რომ ოპოზიციის მოთხოვნები ვადამდელ არჩევნებთან დაკავშირებით სახელმწიფო მდივნისთვის არ წარმოადგენს განხილვის ინტერესს. არ წარმოადგენდა ამ შეხვედრების ფარგლებში. ამ საკითხთან დაკავშირებით ვფიქრობ, თავად განცხადება უკვე საკმაოდ მკაფიოა, სრულიად გასაგებია და ძალიან ადვილია იმის გაგება, რომ ამერიკის შეერთებული შტატებისთვის, როგორც ჩვენი ქვეყნის სტრატეგიული პარტნიორისთვის, ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ გავაგრძელოთ სწორედ საპარლამენტო რეჟიმში, სამართლებრივ ჩარჩოებში მუშაობა, თუნდაც იმ საკითხებთან დაკავშირებით, რომელიც აქტუალურია ნებისმიერი ჩვენი მოქალაქისთვის. მიუხედავად პოლიტიკური მრწამსის, ეს შეეხება დემოკრატიულ რეფორმებს თუ ჩვენთვის ასე მნიშვნელოვან ეკონომიკურ წინსვლას, რომელიც ჩვენ ისევე როგორც ნებისმიერ სხვა სახელმწიფოს ძალიან სჭირდება, გამომდინარე იქიდან, რომ რა რეალობის წინაშეც დაგვაყენა, ასე ვთქვათ, COVID-19-მა. ამიტომ ეს გზავნილი იყო ძალიან მკაფიო, მე ვფიქრობ, რომ ყველა ვინც გაეცნო ამ განცხადებას ძალიან ღიად დაინახა ეს დამოკიდებულება, ჩვენი ქვეყნის სტაბილურობა ამ შემთხვევაში გათვალისწინებით იმ ბევრი გამოწვევისა, რომლის წინაშეც ვდგავართ, მათ შორის რეგიონში შექმნილი ვითარებიდან გამომდინარე, მათ შორის ეკონომიკური მსოფლიოში მიმდინარე ეკონომიკური პროცესებიდან გამომდინარე, არის კრიტიკულად მნიშვნელოვანი და ეს სტაბილურობა რეგიონში არის მნიშვნელოვანი ამერიკის სახელმწიფო ინტერესებისთვის. მათთვის ძალიან მკაფიოა, რომ შედგა არჩევნები, ვფიქრობ, გაჟღერდა
ჯერ კიდევ პირველ დღეს შემდგომ სახელმწიფო დეპარტამენტის მიერ რომ გაიმართა კონკურენტული არჩევნები, სადაც ფუნდამენტური ყველაუფლებები იყო დაცული. აქედან გამომდინარე, აქ კითხვის ნიშნები არ არსებობს. გასაგებია, რომ ეს შიდა პოლიტიკის პროცესია, ამერიკის შეერთებული შტატებისთვის ეს შიდა პოლიტიკა არ წარმოადგენს მისი, ასე ვთქვათ, დისკუსიის საგანს საქართველოს ხელისუფლებასთან, რასაც ჩვენ მუშაობთ ერთად, ეს არის მომავალი ხვალინდელი დღე. მათ შორის დემოკრატიული განვითარების აღინიშნა ერთ-ერთი მასში, მათ შორის სასამართლო რეფორმის გაგრძელების და ასე შემდეგ რეფორმების განხორციელების პროცესი, რომელშიც მნიშვნელოვანია, რომ სწორედ ის მრავალფეროვანი პარლამენტი, რომელიც საქართველოს მოსახლეობამ აირჩია, მონაწილეობდეს აქტიურად. ბატონო, და ჩვენი საუბრის ბოლოს, ბატონო დავით, კიდევ ერთხელ შევაჯამოთ ამ ვიზიტის მნიშვნელობა და იქნება თუ არა ეს კიდევ ერთი წერტილი ამერიკისა და საქართველოს ურთიერთობებს შორის დაიწყოს კიდევ უფრო მჭიდრო პარტნიორობა ამ ორ პარტნიორ სახელმწიფოს შორის. მე მხოლოდ ნაწილი აღვნიშნე იმ მიმართულებებსა, რაზეც ვისაუბრეთ, ჩვენ რა თქმა უნდა ამ ვიზიტმა, ამ შეხვედრამ მოგცა ძალიან დიდი სივრცე შემდგომ განვითარებისთვის ჩვენი ურთიერთობების. ამ ვიზიტმა კიდევ ერთხელ აჩვენა, რომ ჩვენი ურთიერთობები არის ისეთი მჭიდრო, როგორც არასდროს. ეს ტრაექტორია არის აღმავალი, ჩვენ გავაგრძელებთ მუშაობას ყოველდღიურ რეჟიმში, რომ ეს ურთიერთობა ქვეყნის სტაბილური განვითარება ხვალინდელი უკეთესი დღე ჩვენი მოქალაქეებისთვის, რომელშიც რა პროცესშიც ამერიკის შეერთებული შტატები ძალიან მტკიცედ უდგას საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის მიმართულებით, იყოს უზრუნველყოფილი ამ ორმხრივ ურთიერთობებში. კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა თქვენ გისურვებთ წარმატებებს ძალიან მნიშვნელოვან საქმეში. დავით ბაქრაძე, საქართველოს ელჩი ამერიკის შეერთებულ შტატებში იყო დღის ქრონიკის პირველი სტუმარი და ახლა ჩვენ ვაგრძელებთ საუბარს ისნის რაიონის მაჟორიტარობის კანდიდატთან კახა კახიშვილთან ერთად. საღამოშვიდობისა ბატონო კახა, დიდი მადლობა რომ იღებთ გადაცემაში მონაწილეობას. დავიწყოთ ჩვენ საუბარი პომპეოს ვიზიტით და ამერიკის სახელმწიფო დეპარტამენტის განცხადებით და კიდევ ერთხელ წავიკითხავ ამ განცხადებას, ციტატას. ოპოზიციის მხრიდან ბოიკოტის გამოცხადება იგივეა, რაც უკვე ნანახი ფილმის ხელახლა ნახვა მოუწოდებთ მათ შევიდნენ პარლამენტში. გზავნილი, რომელსაც ვიღებთ ჩვენ ამერიკის შეერთებული შტატებისგან, ჩვენი მთავარი სტრატეგიული პარტნიორი სახელმწიფოსგან, თქვენ როგორ მიიღეთ? მოგესალმებით, მივესალმებით ტელემაყურებელს. მე ვფიქრობ, რომ საერთოდ ეს ვიზიტი ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი ქვეყნისთვის, მით უმეტეს იმ განვითარებული მოვლენების ფონზე, რომელიც ჩვენს მეზობელ ქვეყნებში ჰქონდა ადგილი. ამიტომ ეს მნიშვნელოვანი ვიზიტია არა მხოლოდ ხელისუფლებისთვის ან ოპოზიციისთვის, ეს მნიშვნელოვანი ვიზიტია ზუსტად ქვეყნისთვის და საქართველოს მომავალი განვითარებისთვის. რაც შეეხება კონკრეტულად ამ გზავნილს, მეც ვფიქრობ, რომ ყველაზე კარგი ტრიბუნა არის საპარლამენტო ტრიბუნა, სხვათა შორის 9 პოლიტიკური პარტია მოხვდა პარლამენტში და მე ვფიქრობ, რომ საპარლამენტო ტრიბუნის ალტერნატივა ქუჩის ტრიბუნა ვერ იქნება, ან თუნდაც ტელეეთერის ტრიბუნა არ იქნება, იმიტომ რომ ეს არის ცოცხალი პროცესი. ეს არის ცოცხალი მართლაც ძალიან მრავალფეროვანი პარლამენტი ექნება. 9 პოლიტიკური სუბიექტი შევიდა პარლამენტში და თქვენ ახლა წარმოიდგინეთ 9 პოლიტიკურმა სუბიექტმა რომ იმუშაოს და თუმდაც გაატაროს ის პოლიტიკა, პოლიტიკასაც ატარებს მათი პარტია და ის პოლიტიკა, რომლითაც ისინი მოვიდნენ, თუმდაც და გადალახეს ეს ბარიერი, გულისხმობ იმ მათი ამომრჩევლების დაკვეთას, რამდენად დემოკრატიულ პარლამენტს მივიღებთ. მე ვფიქრობ, რომ შეცდომა იქნება თუ არ შევლენ პარლამენტში, იმიტომ რომ ჩვენს ისტორიაში გვახსოვს ის მომენტი, როდესაც რამოდენიმე პოლიტიკურმა სუბიექტმა უარი განაცხადა პარლამენტში შესვლაზე და მაშინ მივიღეთ თითქმის ერთპარტიული პარლამენტი, რაც ქვეყნის განვითარებისთვის ნამდვილად არ იყო კარგი. საპარლამენტო ტრიბუნა არის საპარლამენტო ტრიბუნა, ქვეყნის პოლიტიკურ ცხოვრებაში მონაწილეობა მით უმეტეს საპარლამენტო რესპუბლიკის პირობებში არის მნიშვნელოვანი, ამიტომ მე მაინც ვფიქრობ, რომ ქვეყნისთვის იქნება კარგი, არამედ რომელიმე პოლიტიკური პარტიისთვის, არა ხელისუფლებისთვის, არამედ ქვეყნისთვის იქნება კარგი, რომ უბრალოდ იმ ადამიანებმა, ვინც გადალახეს ბარიერი, მიიღონ პოლიტიკურ ცხოვრებაში მონაწილეობა. თან ისიც აღსანიშნავია, რომ ძალიან მნიშვნელოვანი ბერკეტი ექნება მეათე მოწვევის პარლამენტში ოპოზიციას და ისევ რომ დაუბრუნდეთ ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო, თუნდაც მმართველ პარტიასაც, იმიტომ რომ თქვენ იცით, რომ ეს არის პირველი საპარლამენტო რესპუბლიკის ფორმატში არსებული უკვე საპარლამენტო ციკლი, ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანი ბერკეტი იქნება პარლამენტს ზოგადად და რა თქმა უნდა ოპოზიციასაც ბუნებრივია. სახელმწიფო დეპარტამენტის განცხადებას რომ დაუბრუნდეთ, მართლაც არ უნდა დაგვავიწყდეს, რომ ეს განცხადება ამერიკის შეერთებული შტატებისგან კეთდება მაშინ, როდესაც გვაქვს
დიალოგის ფორმატი ორი რაუნდი გაიმართა ამერიკის შეერთებული შტატების ელჩის რეზიდენციაში ევროკავშირის ელჩის მონაწილეობით და ამ დროს, როდესაც ერთმაგიდასთან შეიკრიბა მმართველი გუნდიც და ოპოზიციას, ამ დროს ფასილიტატორი სახელმწიფო ღიად აცხადებს, რომ ბოიკოტი არის მიუღებელი მათთვის და ყველა პარტია, რომელიც მოხვდა პარლამენტში, უნდა შევიდეს და უნდა გამოიყენოს უმაღლეს საკანონმდებლო ორგანოში ის მანდატი, რომელიც მან მიიღო 31 ოქტომბერს ამომრჩევლისგან. არის თუ არა ეს განცხადება ერთგვარი პოლიტიკური წერტილი აი ამ დიალოგის თქვათ დასრულების მხრივ, იმიტომ რა შეიძლება ამის შემდეგ თქვას ოპოზიციამ არგუმენტად. თქვენ ახლა წარმოედგინეთ, რომ სახელმწიფო დეპარტამენტის განცხადება, ელჩის განცხადება, ევროკავშირის ელჩის განცხადება, სადამკვირვებლო მისიების წარმომადგენლების განცხადებები იმასთან დაკავშირებით, რომ ვერ ხედავენ საფუძველს ბოიკოტის და ასევე საუბრობენ იმაზე, რომ ხარვეზი იყო, როგორც ყველა არჩევნებში იყო, მაგრამ ამავდროულად უზრუნველყოფილი იყო ხმის მიცემის უფლება, ხო? და ყველა აცხადებს, რომ საპარლამენტო ტრიბუნა არის ის გამოსავალი, თუნდაც რომ იმუშაოს საარჩევნო კოდექსზე, სხვადასხვა საკანონმდებლო ინიციატივებით, რომ მომავალ პარლამენტს არ კონდეს, თუნდაც ან არჩევნებში, თუნდაც თვითმმართველობის არჩევნები მოდის ერთი წლის მერე, იმან არ მოხდეს რამე პრობლემა, ხო? ეხლა მე ვფიქრობ, რომ ძალიან აუცილებელია, თუმცა ეხლა რა თქმა უნდა, ყველა პოლიტიკური პარტია თავის სტრატეგიას ირჩევს, ჩემი აზრით გაუგებარია, მე ვიძახი და მაშინაც ვაცხადებდი, რომ შეცდომათ მიმაჩნია, როდესაც პარლამენტში არ შედიხარ, იმიტომ რომ როგორც გინდა არ იყოს, რა თქმა უნდა, ყველა შემთხვევაში ის ბერკეტი მძლავრი ბერკეტია, რომელსაც ოპოზიცია აქვს და ბუნებრივია კონკრეტულ შემთხვევებში გაიტანს საკუთარ ინიციატივებს და უფრო მრავალფეროვანი განხილვის შედეგად იქნება მიღებული ესა თუ ის ნორმატიული აქტი. ეს არის მნიშვნელოვანი ქვეყნისთვის, იმიტომ რომ ჩვენც ხომ მუდმივად არ ვიქნებით ხელისუფლებაში, ხო? ჩვენ გვჭირდება არა ხელისუფლებაზე მორგებული კანონები, არამედ ადამიანზე მორგებული კანონები, იმიტომ რომ ხვალეზე ჩვენც არ ვიქნებით ხელისუფლებაში და იგივე კანონის მოქმედების პირობებში უნდა ვიცხოვროთ. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ თუნდაც ის ინიციატივები განხილული იყოს სხვადასხვა შეხედულობის პოლიტიკოსების მიერ, რაღაცა იქნება გათვალისწინებული, რაღაცა ვერ იქნება გათვალისწინებული. ეხლა მოდით მეორე ვთქვათ, კიდევ ის რა უნდა ეთქვა, თუნდაც ჩვენ პარტნიორებისგან, რომ ეს ყოფილიყო ყურადსაღები ჩვენი ოპოზიციისთვის. ეხლა თქვენ ხომ იცით, რომ თუ სადმე რომელიმე ჟურნალში ჩვენს ხელისუფლებას რამე ნეგატივი დაიწერება, იწყებენ რომ აი ყველაზე გავლენიანი პრესა ამას და ამას წერს, ან რაღაცა რომელიღაცა ჩინოვნიკი, აი არ ვიცი მე, შეიძლება თავის ქვეყანაშიც რო არიციან, რაღაცა რო თქვას, ან Facebook-ზე რო დაწეროს, ჩვენზე უარყოფითი იმაზე იძახიან, აი შეხედეთ რა სიძახისო, რა სიძახისო ამათზეო, მაგრამ ახლა მეორე თემა არის ის, რომ წარმოედგინეთ ახლა გოსდები მდივანი, სადამკვირვებლო მისიები, ელჩი, ევროკავშირის ელჩი, ევროსაბჭოს წარმომადგენელი ხალხი, ვინღა დარჩა, ხომ არ იძახიან, რომ ყველაფერი კარგად იყო, იძახიან, რომ იყო დარღვევები, როგორც ყველა არჩევნებზე კიდევ ერთხელ ვიძახი, მაგრამ ამავდროულად ეს არ იყო ისეთი ტიპის დარღვევები, რომელიც შესაძლებელია გავლენა მოეხდინა. ამ მოწოდებების პარალელურად ბატონო კახა სამოქმედო სტრატეგია ჯერჯერობით ყოველ შემთხვევაში ახლა მიმდინარეობს კონსულტაციები, ხო ვიცით ოპოზიციურ ფლანგთან. არ იცვლება მათი დღის წესრიგი, მაგალითად ნაციონალური მოძრაობის, რომლებიც სირცხვილის კორიდორებს მაინც აანონსებენ, მიუხედავად იმისა, რომ ამ მათ ინიციატივას სხვა ოპოზიციური პარტიები გაიმიჯნენ. მეორე ტურისთვის მზადება, როგორც მმართველი გუნდისგან, ისე ოპოზიციური ფლანგისგან. რამდენად მორალურია შენს ამომრჩეველს მოუწოდო სხვა ამომრჩევლისკენ სირცხვილის კორიდორი მოუწყოს. აი უბრალოდ არს რო დაუკვირდეს. ეს რო კონსტიტუციურად რო არ ჯდება გასაგებია სამართლებრივად, მაგრამ იმიტომ რომ ეს სალსახად არის არჩევნებისთვის ხელი შესვლა ეს ერთი. მოდი ამას თავი დავანებოთ, მაგრამ მეორე საკითხი. მეორე საკითხი არის ის, ვის უწყობს სირცხვილის კორიდორს. ანუ ადამიანს, რომელიც უბრალოდ თulis რომ სხვა პოლიტიკურ პარტიას უნდა მისცეს ხმა და დაუჭიროს ხარი, ანუ იმას უწყობს სირცხვილის კორიდორს რატომ? ეხლა სიმართლე რომ გითხრათ, სიტყვა სირცხვილის კორიდორი რომ მოვისმინე, ძალიან გამახსენდა каранტინის დაშლის კორიდორი, გახსოვთ თქვენ, ის ცნობილი კადრები, იქაც კორიდორი იყო, იმასაც სირცხვილის კორიდორს ეძახდნენ ის ადამიანები, რომლებიც ფიზიკურად უსწორდებოდნენ პატიმრებს და ეს კორიდორები რაღაცა ცოტა სიმბოლურია და მე ვფიქრობ, რომ კარგად უნდა დავფიქრდეთ,
ისეთი ტიპის ინიციატივების გაცხადებისგან, რომელიც კიდევ უფრო მეტ პოლარიზებას მოახდენს ადამიანებს შორის, იმიტომ რომ იმაზეც უნდა დაფიქრდე, რომ შენ რომ გინდა ვიღაცა სირცხვილის კორიდორი ჩაუტარო, შენ გაიკეთე ეს სირცხვილის კორიდორი, გაგატარეს იმ სირცხვილის კორიდორში, არ გაგატარეს, ხო? მეორე თემაა, ეხლა შენ რომ ატარებ ამ სირცხვილის კორიდორს, მაშინ იმისთვისაც მზად უნდა იყო, რომ ვიღაცას ნერვები არ მოუთმეს და საით მივდივართ, ისევ დაპირისპირებისგან მივდივართ, ისევ პოლიტიკური პროცესების გამო მოქალაქეები გადავკიდოთ ერთმანეთს, ეს იქნება ქვეყნისთვის კარგი, რა თქმა უნდა, მე კიდევ ერთხელ მინდა აღვნიშნო და ყოველთვის ვაცხადებდი, რომ არც ერთი პოლიტიკური პროცესი არ ღირს თუნდაც ერთი ადამიანის ჯანმრთელობას და სიცოცხლეს და პოლარიზაცია უნდა დასრულდეს ამ ქვეყანაში პოლიტიკის გამო არ შეიძლება ადამიანების ზულდეთ შეიძლება იკამათონ მაგრამ სირცხვილის კორიდორები შეძახილები პირადი ცხოვრების ქექვა და ასე შემდეგ ეს არის სირცხვილი საქართველოს პოლიტიკური რეალობის და ესეთი ინიციატივები მე ვფიქრობ რომ თავად ოპოზიციის მიერ უნდა იყოს გაკრიტიკებული. ბატონ გახა ვისაუბროთ მოახლოებულ მეორე ტურთან დაკავშირებით ძალიან მნიშვნელოვანია რეალურად 21 ნოემბრის არჩევნები მეორე ტურები მიუხედავად იმისა რომ ჩვენ გვესმოდა რომ აზრი არ აქვს ხო ოპოზიციური ფლანგის მხრიდან გარკვეული მოწოდებები რომ აზრი არ აქვს ამ მეორე ტურების ჩატარებას და ჯერჯერობით აქვთ მათ პოზიცია რომ არაპირებენ მონაწილეობას. როგორ ემზადებით თქვენ მე ვიცი რომ თქვენ თბილისში ერთ-ერთი ყველაზე მაღალი მაჩვენებელი მიიღეთ როგორც მაჟორიტარმა კანდიდატმა რა ტიპის მხარდაჭერას ელოდებით ახლა მე მოგახსენებთ რომ კანონი არ ცნობს ტერმინს რომ მე არ მონაწილეობ მეორე ტურში ეგრე მე შემიძლია განვაცხადო ეხლა მეც არ მონაწილეობ მეორე ტურში იმიტომ რომ ძალიან კარგად ვიცი რომ არჩევნები მაინც ჩატარდება 21-ში მე მივიღებ მონაწილეობას განვაცხადებ ამის შესახებ თუ არ განვაცხადებ ყველა შემთხვევაში 21-ში ჩატარდება მეორე ტური და მიუხედავად თუნდაც ჩემი სურვილისა ჩემი ოპონენტის სურვილისა ჩვენი გვარები იქნება ბიულეტენში და შესაბამისად ამ მომრჩეველს მოუწევს არჩევა ამ ორი სუბიექტისგან მე გულისხმობ ჩემს ოლქს ხომ ეხლა საუბარი იმაზე რომ მე არ ვიღებ მონაწილეობას არჩევნებში ეს მხოლოდ და მხოლოდ ადუნებს პროცესს იმიტომ რომ მე დარწმუნებული ვარ რომ და მოვა 21-ით და კარგად ვნახავთ ამასაც რომ დარწმუნებულიო რომ ის ადამიანები რომლებიც ხარს უჭერენ ჩემს ოპონენტს აუცილებლად მივლენ და შემოხაზავენ მას მით უმეტეს ემზადება თქვენი ოპონენტი მეორე ტურისთვის რეალურად საჯარო განცხადებების პარალელურად ყოველ შემთხვევაში შტაბები მუშაობს მაგრამ ეხლა ემზადება თუ არ ემზადება თუნდაც თქვენ რომ კითხოთ ეხლა ვინმეს მე ვემზადები არ ჩანს იმიტომ რომ ისეთივე ციკლით როგორც ციკლიც იყო დაუშვათ პირველი ტურის დროს როდესაც ჩვენ მოსახლეობას აქტიურად ვხვდებოდით დღეს ესეთი აქტიურობები არ არის. პირველი ტურის დროს შენ შეგეძლო მაგალითად სურათები გენახა Facebook აქტიურობები, მოსახლეობასთან შეხვედრები, გზავნილები და ასე შემდეგ. მეორე ტურის დროს ყველა მუშაობს თავის ელექტორატზე. ანუ კონკრეტულად პირველი ტურის შედეგად ვინ გამოცხადდა მათი მხარდამჭერებიდან, ჩვენი მხარდამჭერებიდან, ეს ჩვენ ვიცით, იმიტომ რომ მათაც ჰქონდათ მხარდამჭერთა სიები, ჩვენს ჰქონდა მხარდამჭერთა სიები. მათ იციან მათი ამომრჩეველი ვინ არის, ჩვენ ვიცით ჩვენი ამომრჩეველი ვინ არის, ხო? რეალურად უკვე მეორე ტური მიდის კონკრეტულად იმ ჯგუფებთან მუშაობის და ფიზიკურად ეხლა თვითონ სუბიექტის აქტიობას ვერ შეამჩნევ, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ ვიძახი, მეც არ ჩამვარ, აგერ ხედავთ ჩემს აქტიურობას, ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია რომ 21-ში ყველა მიცოდეს, მათ შორის ჩვენმა ამომრჩეველმა, იმიტომ რომ ბევრმა ვერ გაიგო სიმართლე გითხრათ და აწყადებს რომ აი მაინც რაღაც არიღებს მონაწილეობას, მოგებული ხარ რაღა გინდა. ნამდვილად ესე არ არის. 21-ში ყველა შემთხვევაში ჩატარდება მეორე ტური და აუცილებელია რომ თითოეულმა ადამიანმა არ აღნიშნულო ჩემი ამორჩეველი იქნება, ჩემი ოპონენტის ამორჩეველი იქნება, უნდა მივიდეს თხოვნა ესეთი და დაუშვათ შემოხაზოს ის კანდიდატი, რომელიც სურს. რაც შეეხება კონკრეტულად აი ლოგიკას რო საუბრობთ, გაყალბდა, ისე გაყალბდა, რომ ქვეყანაში რევოლუცია უნდა მოვაწყოთ. მოდით აი გავიაროთ პირადად ჩემთან ოლქში. ძალიან მოკლედ, იმიტომ რომ რა მოხდა პირველად ჩემთან ოლქში, ხო? აი ისნის ოლქი. მე მივიღე როგორც მაჟორიტარობის კანდიდატმა, მივიღე 48.14%. როგორც მაჟორიტარმა. ქართულმა ოცნებამ პარტიამ, ქართულმა ოცნებამ მიიღო 42%, 42%, ხო? ქალბატონმა ხატიამ მიიღო 26%, 98 მეასედი და თვითონ პარტიამ მიიღო 23%, 74%, ხო? აი შეხედეთ, ეს არის ესე იგი, ეს არის მაჟორიტარული და ეს არის პროპორცია, ხო? 42% მიიღო პარტიამ ქართულმა ოცნებამ ისანში. 42% და 42% უკვე დაფიქსირდა მეორე ტურში 42% ვერ შეიცვლება, ვერც დაემატება ვერაფერ, ვერც დააკრება. ეხლა ვინმე თუ მეტყვის, რომ
42% კარგი შედეგია ქართული ოცნებისთვის, მე ნამდვილად არ დავეთანხმები, იმიტომაც შესაძლებელი იყო მეტის აღება. ეხლა რაც შეეხება ჩემს თავს, ხომ? 48% ავიღე მე პირობითად ვიძახი და ქალბატონმა ხატია მაიღო 26%. რა მნიშვნელობა აქვს 48-ს ავიღებდი მე, 49-900-ს ავიღებდი თუ 49-900-ს ავიღებდი, თუ მაინც მეორე ტურში გავდივარ და მეორე ტურში არც ჩემი შედეგი არ მომყვება, არც ის 48% მომყვება მე და არც ქალბატონ ხატიას მოყვება 27%. არ მოყვება. 0-დან ვიწყებთ ორივე მეორე ტურს. აი რა აზრი აქვს ახლა? თუ გაყალბება იყო პირველივე ტურში უნდა გასულიყავი. პარტიას არაფერი არ ეთყობა გაყალბება, ერთ-ერთი დაბალი შედეგია 42%, ხო? აი სხვა რა უნდა გაყალბებულიყო. მეორე ტური ჩემ პირველ ტურში ჩემი გაყალბდა 48% და 5 არაფერს არ ნიშნავს, იმიტომ რომ 59-900-ს რო ყოფილიყო, მაინც არაფერს არ ნიშნავს, თუ პირველი ტურში არ გადალახე. აზრი, ლოგიკა, ამიტომ ეხლა 0-დან ორივე რო ვიწყებთ, მე ვფიქრობ, კარგი სტარტაპია იმისთვის, რომ მეორე ტურში გაირკვეს ვინ არის რეალურად გამარჯვებული. თუმცა კიდევ ერთხელ ვიძახი, მე პატივცემ ყველას გადაწყვეტილებას, თვითონ იცის ყველა ადამიანმა რა გადაწყვეტილებასაც მიიღებს, ყოველ შემთხვევაში კანონი კიდევ ერთხელ ადასტურებს იმას, რომ მეორე ტური შედგება 21-ში და ყველა ამომრჩეველს ვთხოვ ისევ რომ იყოს აქტიური და შემოხაზოს მათთვის სასურველი კანდიდატი. კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა თქვენ გადაცემაში სტუმრობისთვის. კახა კახიშვილი ისნის რაიონის მაჟორიტარობის კანდიდატი იყო ჩვენი სტუმარი და ახლა გვიერთდება ირაკლი ქადაგიშვილი, ყვარელი, თელავი, ახმეტა, ლაგოდეხის მაჟორიტარობის კანდიდატი. მოგესალმებით. ბატონო ირაკლი, დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობის მიღებისთვის. მადლობთ მოწვევისათვის. მოდით შევეხოთ მაინც ჩვენი პარტნიორი სახელმწიფოების განცხადებებს, როგორ ფიქრობთ მაიკ პომპეოს ვიზიტი სახელმწიფო დეპარტამენტის ასეთი განცხადება და პირდაპირ მოწოდება, რომ ბოიკოტი არ არის ის ქმედება, ის პოლიტიკური ქმედება, რომელსაც ჩვენი დასავლელი პარტნიორები იწონებენ. შეცვლის თუ არა ამ შიდა პოლიტიკურ დღის წესრიგს, როგორია თქვენი მოლოდინი? მე ვიტყვი იმას, რომ სახელმწიფო მდივნის ეს განცხადება ალბათ განპირობებული იყო ორი ფუნდამენტალური მომენტით. პირველი ის, რომ სახელმწიფო დეპარტამენტი შეერთებული შტატების მთავრობა დარწმუნებული არის იმაში, რომ ჩვენთან არჩევნები ჩატარდა დემოკრატიულად და ყველა ფუნდამენტალური უფლების დაცვით და ეს განცხადება მათ და სხვა საერთაშორისო დამკვირვებლებმა რამოდენიმეჯერ გააკეთეს. არა მარტო არჩევნების ჩატარების დღე იგულისხმება აქ, არამედ მთელი ის პროცესი, რომელიც ქვეყანამ დემოკრატიული განვითარების კუთხით განვლო. ამიტომ მათთვის, როგორც დემოკრატიული პროცედურებისათვის, ერთგული სახელმწიფოებისათვის და დასავლეთი და მათ შორის ამერიკისათვის, სწორედ ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ პროცესი იყოს კონსტიტუციურ და დემოკრატიულ ჩარჩოებში. ეს არის ამოსავალი წერტილი და მეორე მიმართულება გახლავთ ის, რომ იმ გეოპოლიტიკურ ვითარებაში, რომელიც ჩვენ რეგიონში არის შექმნილი, რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანი არის მათთვისაც, რომ სტრატეგიული პარტნიორი ქვეყანა საქართველოს იყოს სტაბილური განვითარების, რო ვიტყვიან, აი ამ გეზზე დამდგარი. რა მიმართულებითაც საქართველოს ეხლა მოქმედებს. ამიტომ აქ ორივე მდგენელი არის უკვე თანხმედრაში. თვითონ ჩვენი შიდა განვითარების, დემოკრატიული განვითარების ლოგიკა, ჩატარებული არჩევნები, როდესაც უპრეცედენტოდ ბევრი ამომრჩეველი მივიდა საარჩევნო უბნებთან მიუხედავად კოვიდისა, მივიღეთ მრავალფეროვანი. ხო, ესეც ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორია, რომ გლობალური გამოწვევის წინაშეა დღეს მსოფლიო და რა თქმა უნდა, მათ შორის საქართველოს და პანდემიის პირობებში ქვეყანამ შეძლო და უზრუნველყო უსაფრთხო გარემო იმისთვის, რომ ამორჩეულს ქონოდა შესაძლებლობა საკუთარი არჩევანი გაეკეთებინა საარჩევნო ყუთთან. ამის მიუხედავად დღეს ოპოზიცია ჯერ კიდევ უარს ამბობს ამ მანდატის გამოყენებაზე უმაღლეს საკანონმდებლო ორგანოში და არ იცვლება დღის წესრიგი ჯერჯერობით, ისევ ამბობ, რომ ქუჩაში შექმნა პოლიტიკა, ანუ ამ ხრივ პროგრესი ჯერჯერობით ოპოზიციურ ფლანგს არ ეტყობა. თქვენ როგორი მოლოდინი გაქვთ? ეტყობა, მე ვფიქრობ, იმიტომ რომ პირველ რიგში თვითონ ამომრჩეველმა, რომელმაც ხმა მისცა სხვადასხვა ოპოზიციურ პარტიებს, ამ პოლიტიკას, რომელიც აირჩიეს ოპოზიციურმა პარტიებმა, გამოუცხადა ერთგვარი ბოიკოტი. და ეს მასობრივი აქციების მოწყობის ცდელობის დროსაც აშკარად გამოჩნდა. იმიტომ ამომრჩეველმა თავისი არჩევანი, თავისი პოლიტიკური სიმპათია,
ცვლილებებისკენ მოწოდება თუ ასე შემდეგ, თავისი არჩევანით გამოხატა. მან გამოხატა იმით, რომ შენ უნდა შეხვიდე პარლამენტში და იქ შესაბამისი პოლიტიკური საქმიანობა აწარმოო. თუ რამე არის გამოსასწორებელი და რა თქმა უნდა, ჩვენ განვითარების ასე ვთქვათ, სხვადასხვა ეტაპზე მყოფი ქვეყნები ვართ და მუდმივად გვჭირდება და ყველა განვითარებულ ქვეყანასაც მუდმივი ცვლილება და განვითარება სჭირდება. ამიტომ ამომრჩევლის ნების უგულებელყოფა, რა თქმა უნდა, ამ პოლიტიკურ პარტიებს საკმაოდ ძვირად დაუჯდებათ და ამავე დროს მათ შორის საერთაშორისო ჩვენი პარტნიორების მოწოდება, რომ პროცესი არ გაიყვანონ კონსტიტუციის ფარგლებიდან და საქართველოს როგორც დემოკრატიული განვითარებადი ქვეყანა გააგრძელდეს აი ამ მიმართულებით ჩვენი სვლა, რაც განსაკუთრებით მნიშვნელოვანია, ვიმეორებ, აი ამ ვიზიტის ჭრილში გეოპოლიტიკური ვითარება, რომელიც ჩვენ რეგიონში იქნება, რა თქმა უნდა, ეს ორივე პროცესი, შიდა განვითარების ლოგიკა და გარშემო განვითარების ლოგიკა აბსოლუტურად თანხვედრაშია. ის ოპოზიციური პარტიები, ვინც დროზე გააცნობიერებენ ამას, რა თქმა უნდა, საბოლოო ჯამში პოლიტიკური პროცესის რაც შეეხება თქვენს საარჩევნო ოლქს, რა ტიპის დარღვევები დაფიქსირდა თქვენს საარჩევნო ოლქში და რამდენად იყო, ვთქვათ, ეს დარღვევები თანხვედრაში იმ მოთხოვნებთან, რაც ჰქონდა თქვენს ოპონენტს? მთლიანად არჩევნების პროცესი ჩვენ საარჩევნო ოლქში აქ 4 მუნიციპალიტეტი მოიაზრება, როგორც უკვე იცით, 7 ვითარებაში ჩატარდა და არც ერთი საჩივარი არ იყო იმ ტიპის, იმ კატეგორიის, რომელსაც შეიძლებოდა რაიმე მეტნაკლებად ზეგავლენა მოეხდინა არჩევნების მსვლელობისათვის ან ამომრჩევლის ნების გამოხატვა ყოფილიყო შეზღუდული, ან მათ მიერ მიცემული ხმები არ ყოფილიყო ასახული. სულ დაახლოებით თუ არ ვცდები 24 საჩივარი იყო, აქედან ყველა საჩივარი განხილული იქნა, მხოლოდ ერთი საჩივარი იქნა დაკმაყოფილებული, დანარჩენი საჩივარი ელემენტარულად მხოლოდ ტექნიკური ხასიათის იყო. როგორ ემზადებით ახლა მეორე ტურისთვის? თქვენი ოპონენტი ჯერჯერობით არაპირებს მეორე ტურში მონაწილეობის მიღებას. ისე სხვათაშორის გავრცელდა ინფორმაცია, რომ მიუხედავად ამ საჯარო განცხადებისა, რომ თქვენი ოპონენტი არაპირებს მონაწილეობის მიღებას, მეორე ტურში მაინც მიდის გარკვეული სამზადისი კულისებს მიღმა. რა ინფორმაცია გაქვთ თქვენ? მე გეტყვით ამასთან დაკავშირებით, რომ როგორც უკვე იცით და ჩვენ ამას ჩვენ ამომრჩეველსაც და მოსახლეობასაც განუმარტავთ, რომ არჩევნები მაინც შედგება, ბიულეტენში ორივე გვარი იქნება და ორივე, ასე ვთქვათ, კანდიდატის ამომრჩეველს საშუალება ექნება, რომ თავისი ნება გამოხატოს. ამიტომ ჩვენ მუშაობთ ამ მიმართულებით სრული, ასე ვთქვათ, დატვირთვით, რომ ჩვენი ამომრჩეველი გამოვიყვანოთ არჩევნებზე, კიდევ უფრო გავზარდოთ ჩვენი მხარდაჭერების რაოდენობა და ამავდროულად, რა თქმა უნდა, ოპოზიცია ეხლა ასე ვთქვათ, ფიქრის მომენტში არის, ბოლო მომენტში რა გააკეთონ. რა თქმა უნდა, საჯაროდ ისინი კვლავ იტყვიან, რომ ჩვენ არ ვიღებთ მონაწილეობას, მაგრამ მათ ამომრჩეველს, რომელიც მათ იდენტიფიცირებულია ყავთ, მე ეჭვი მაქვს, რომ მოუწოდებენ მაინც რომ მივიდნენ არჩევნებზე და თავიანთი, ასე ვთქვათ, სააგიტატორო ქსელის მეშვეობით შეეცდებიან ეს თავისი ამომრჩეველი გამოიყვანონ. ზოგადად, როგორც წესი ხოლმე, ასეთ შემთხვევაში, როდესაც თქვათ ამორჩეველი თვლის, რომ თითქოს უკვე ყველაფერი დამთავრებულია, აქტივობა იკლებს ხოლმე. ამიტომ მე მოუწოდებ ამორჩეველს, რომ არ შეცდეს, არ მოტყუდეს და პირიქით მაღალი აქტივობით გამოვიდნენ მეორე ტურში 21 ნოემბერს. თქვენ საარჩევნო ოლქშიც ხომ არ გეგმავენ ეგრეთ წოდებულ სიცხვილის დერეფნებს? მე ვფიქრობ, რომ ეს არის აბსოლუტურად უპერსპექტივო რამ. პირველ რიგში ამორალური არის, როდესაც შენ საკუთარ მოქალაქეს მის კონსტიტუციურ ვალს ხელისუფლების ჩამოყალიბებაში მიიღოს მონაწილეობა, თავისი ნება გამოუხატოს, ამის ასე ვთქვათ ხელი შეშლაგინდა და მეორე ეს მე ვფიქრობ, რომ გათვლილია მხოლოდ ერთ რამეზე, რომ იქნებ რაიმე სამოქალაქო დაპირისპირების რამოდენიმე მაგალითი მაინც შექმნან, რომ მე ამის ტირაჟირება მოახდინონ. მე მაინც გონია, რომ მუნიციპალიტეტებში, სოფლად, სადაც ადამიანები კარგად იცნობენ ერთმანეთს, მიუხედავად იმისა, რომ სხვადასხვა პარტიებს დაუჭირეს ხარი, არ წავლენ ამ ურთიერთობის
ასე თქვათ, შეწიროთ ესეთ პროვოკაციულ კი ბატონო, იმედი დავიტოვოთ, რომ მეტი პასუხისმგებლობა ექნებათ კონკრეტულად ამ პოლიტიკურ ძალებს. ძალიან დიდი მადლობა თქვენ. ვფიქრობ, რომ ამ მომჩეველს უფრო დიდი პასუხისმგებლობა გააჩნია ქვეყნის წინაშე, ვიდრე ზოგიერთ პოლიტიკოსს. ძალიან დიდი მადლობა. ირაკლი ქადაგიშვილი, ყვარელი თელავი ახმეტე ლაგოდეხის მაჟორიტარობის კანდიდატი იყო. დღის ქრონიკის დასკვნითი ნაწილის სტუმარი. მადლობა კიდევ ერთხელ გისურვებთ წარმატებებს. დღის ქრონიკა რუსაშელიასთან ერთად ამით დასრულებულია. შევხვდებით ერთმანეთს პარასკევს. ნახვამდის.